მივესალმები მთავრობის დასამტკიცებულ შემადგენლობას. დღეს მე მინდოდა მიმეღო პასუხები კითხვაზე, თუ როგორი ხედვა აქვს თქვენს პროგრამას, თქვენ უშუალოდ როგორც პრემიერობის კანდიდატს ქვეყნის ეროვნულ ინტერესებზე, რასაც თქვენ მემითხარით, რომ ესეთი რამ არიცით და ოცნებებით და ამოცანებით ხელმძღვანელობთ. რა საპირებთ იმ გამოწვევების საპირისპიროდ, რასაც ქმნის რუსული ოკუპაცია? და ამ მოცემულობაში მინდა შეგახსენოთ მაინც, რომ პრემიერ-მინისტრის მთავარი პასუხისმგებლობაა ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებაზე ზრუნვა, თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებაზე ზრუნვა და იმ ეროვნული ინტერესების გატარებაზე პასუხისმგებლობა, რომელიც სხვათა შორის თქვენ რომ ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციის განახლების მომსწრე ან პარლამენტში ყოფილიყავით ან წაგეკითხათ 2011 წლის დოკუმენტი, აღარ გეკნებოდათ ის პოზიცია, რომ ეროვნული ინტერესი არ არის დეოკუპაცია. ქართული ერთობა არის ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც სამგზის უკვე ხელისუფლებაშია, მაგრამ 2018 წლიდან არ განუახლებია არც ერთი ფუძემდებლური სტრატეგიული დოკუმენტი ეროვნული უსაფრთხოების სფეროში. თქვენ არ განგისაზღვრავთ, რა არის ეროვნული ინტერესები, რა საფრთხეები და გამოწვევები აქვს ქვეყანას, როგორ უნდა შევამციროთ ეს გამოწვევები და როგორ უნდა უზრუნველყოთ მათ შორის ეროვნული ერთობა საზოგადოების და ხელისუფლების ამ გამოწვევების გასამკლავებლად. გასაკვირიც არ არის ის, რომ ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, რომელიც თქვენ კონსტიტუციით ვთქვათ უშუალოდ საბჭო პრეზიდენტთან გააუქმეს და მთავრობამ მოგვიანებით შექმნა, არ ფუნქციონირებს. არ ფუნქციონირებს არა იმიტომ, რომ შეკრება ეზარებათ, არამედ იმიტომ, რომ ეროვნული ინტერესი, ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველყოფა აღარ არის. ამას მოწმობს ძალიან ბევრი რამ, მათ შორის პოლიტიკის განუახლებლობა, მათ შორის რიტორიკა და მათ შორის ზრუნვა. ზრუნვა ამ ქვეყნის ეროვნულ ინტერესებზე და ეროვნულ უსაფრთხოებაზე. ამის დასტურია ასევე ის, რომ მაშინ, როდესაც ჩვენს რეგიონში არის უამრავი გამოწვევები და მაშინ, როდესაც უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარეობს რუსული აგრესია, თავდაცვის ბიუჯეტი არ არის იმ მოცემულობის, თუნდაც რომ 10 წლიან სტრატეგიის შესრულებას მიაღწიოს ქვეყანამ, და ეს არის ის პირობა, რომელიც თქვენ პროგრამიდანაც კი ამოიღეთ. ოკუპაციის განმავლობაო თქვენ ახსენეთ და ამ მოცემულობაში კიდევ ერთხელ მითხარით, რომ ხედვის შემუშავებაზეც კი არ იქნება ამ წელს ლაპარაკი, არა თუ რეალურად ამ დეოკუპაციის მიღწევაზე. და ამ მოცემულობაში თქვენ რუსეთის ჰიბრიდული ომის ტაქტიკაზე არ გისაუბრიათ, საინფორმაციო ომზე არ გისაუბრიათ, რომელსაც რუსეთი ახორციელებს საქართველოში, და ასევე დეზინფორმაციასთან ბრძოლაზე, რომელიც ევროკავშირის პირველი რეკომენდაციაა, თუმცა თქვენ ისაუბრეთ მეორე ფრონტის პროპაგანდაზე, რომელსაც რუსეთი იყენებს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში მოსახლეობის დასაშინებლად, ისევე როგორც ანექსიური პროცესების გასაძლიერებლად. მოცემულობაში, როდესაც ჩვენ ვხედავთ ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებებს, იქნება ეს ბიჭვინთის აგარაკების გადაცემაზე რუსეთისთვის, იქნება ეს ოჩამჩირეში რუსეთის მუდმივი სამხედრო ფლოტის განთავსებაზე, იქნება ეს ხუმის აეროპორტზე, მათ შორის იქნება ეს იმ რუსიფიკაციის პოლიტიკაზე, რომელიც ძალიან მალე მათ შორის ეგრეთ წოდებული აპართჰოტელების პროცესით დასრულდება, და ამაზე არასოდეს არ გვაქვს ქართულოსნებაში პოზიცია. თამას გინტურის კვალების დასჯა, ეს არის ის აუცილებელი ლებელი ნაბიჯი, რაც საქართველოს უნდა გადაედგა, ისე როგორც ეს იყო 2018-ში ტატუნაშვილი 4200-ით, და მაშინ მოახერხა სახელმწიფო, მიუხედავად იმისა, რომ ვერც მაშინ აკონტროლებდა საქართველო ოკუპირებულ რეგიონებს, დაედგინა უკრაინების ვინაობა, და წელს ეს შეუძლებელია ფაქტობრივად, და ამაშიც პოლიტიკური ნება იკითხება. როდესაც ლაპარაკობს არჩევნებზე, მნიშვნელოვანია, როდესაც შეერთებული შტატები, ევროპის დიდი ქვეყნები საუბრობენ ღიად რუსეთის ჩარევაზე არჩევნების პერიოდში, ამაზე თქვენ რამე გეთქვათ? მით უფრო აქ პრეზიდენტმა მათ შორის რუსეთის ჰიბრიდულ ტაქტიკაზე ისაუბრა, მაგრამ თქვენ ისიც კი ამოიღეთ ვალდებულებიდან, რაც პარლამენტის რეზოლუციით მთავრობას ჰქონდა დაკისრებული, შემუშავებინა ჰიბრიდულ საფრთხეებთან განკვლევის სტრატეგია და მათ შორის დეოკუპაციის საერთო ეროვნული ხედვა. მაგრამ თქვენ ხართ კაცი, რომელიც ამბობდა ღმერთმა დაგვიფაროს და თეორიულად რომ დაუშვათ, რომ საქართველოში დეკემბრის ბოლომდე ომი იწყება, რა თქმა უნდა გარანტირებული გვექნება კანდიდატის სტატუსი, და თქვენ ხართ კაცი, რომელიც ამბობდა
დავაკლოთ უნდა მაშინ შემდეგ გამოსვლას ერთი წუთი დავუმატეთ. კავშირის ხელით მოგვიწოდებს და ერთი ხელით მოგვიწოდებს დეპოლარიზაციისკენ, მეორე ხელით აფინანსებს პოლარიზაციას. შესაბამისად არანაირი მოლოდინი არ მაქვს იმის რომ თქვენ განახორციელებთ 9 რეკომენდაციას, თქვენ წაიყვანთ ქვეყანას ევროკავშირისკენ და თქვენ თავარ ეროვნულ ინტერესს დეოკუპაციას მინიმუმ ხედვის სახით შეესთავაზებთ საზოგადოებას და მოსახლეობას, ამიტომ ჩემი ნდობა ვერც თქვენ და ვერც მთავრობას ვერ ექნება. დიდი მადლობა, თუ შეიძლება ეს წუთი გააჩერეთ რომ გადავდეს. ხედავთ ხალხატონ თეონა, როდესაც არ ხართ გულწრფელად პოლიტიკურ გაერთიანებაში, აი ესეთ შედეგები აქვს ამ ყველაფერს. 10 წუთი ჩავდეთ გიორგი ვაშაძეს.